ალექსანდრე ქართველიშვილი, ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ავიაციის ფუძემდებელი. პარიზის ავიაციის საინჟინრო ფაკულტეტზე სწავლისას მისმა შექმნილმა ერთ-ერთმა ნიმუშმა სიჩქარის მსოფლიო რეკორდი დაამყარა. Mas უკავშირდება ასევე PIO-35-ის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მეორე მსოფლიო ომში შტატებისთვის გამარჯვების მომტანი ბომბდამშენის PIO-47-ის შექმნა, რომელიც დღემდე მიიჩნევა მსოფლიო სამხედრო ავიაციის სამაგალითო ნიმუშად. ალექსანდრე ქართველიშვილს ავიაციის ისტორიაში შეტანილი წვლილისთვის ამერიკის შეერთებული შტატების მეცნიერების ეროვნული მედალი გადასცეს.